აბრეშუმი ბატიკა და აკვარელი რუსუდან პეტვიაშვილმა ბავშვობის ოცნება აიხდინა და მისი ახალი სერია აბრეშუმზე იქმნება. მხატვრის ჯერ კიდევ დაუსრულებელ ნახატს სიყვარული ჰქვია. Ეს არის გამოხატული თემა, ამიტომ ისუათად ვარ მარკმის სათაურებს, მაგრამ ეს არის იმდენად გამოხატული, რომ პირდაპირ შეიძლება რომ სიყვარული ჰქვია ამ ნამუშევარს. და არა ვიცი, ვამთავრებ და პარიზში წავიღებ ალბათ ამასაც უკვე ორკვირაში. Rusudan Petviashvili's ახალი ძალიან ცხოვრებისეული სერია ალეგორიულია. Მის ნამუშევრებში გადატანითი მნიშვნელობით სიყვარულს, სიძულვილს და სხვადასხვა სიმბოლოებს შეხვდებით. Მის შემოქმედებაში ლურჯი და ჩალისფერი ფერები ჭარბობს. Ორი სახლი აქვს, ამიტომ მისი ნამუშევრებიც სულ მოგზაურობს. Მხატვარი ამჯერად თბილისშია და ორი გამოფენისთვის ემზადება. ამჟამად ახლა ჩვენ გამოფენა გვაქვს შვეიცარიაში, ნაწილი ბერლინში, ჟენევიდან რამდენიმე ნამუშევარი ჩამოგვაქვს უკან პარიზში, ჩემ სახელოსნოში, ნუ სადაც სალონიც არ და სახელოსნოც. Და იქ იგეგმება, დავგეგმავთ, უბრალოდ იგეგმება უკვე რამდენიმე თვეა, გაზაფხულზე გამოფენა პარიზში. საკუთარი ნამუშევრების გაჩუქება უჭირს, თუმცა ადვილად ყიდის, რომ ის ვინც ყიდულობს მის შემოქმედებას აფასებს და ფულს სწორედ ამიტომ იხდის. Რომ არა დამთვალიერებელი არ იქნება არც მხატვარი. Rusudan Petviashvili დღეში 12 საათს მუშაობს და თვლის, რომ ხატვისას მთავარია სიზუსტე, კონცენტრაცია, განწყობა და სირთულეების გადალახვისაკენ სწრაფვა. სიყვარული, სიძულვილი, ურთიერთდამოკიდებულება ადამიანების საგნების ყველაფრის, ეს თითოეულ ნახატში რამდენიმე თემად არის გაერთიანებული ყოველთვის და აქედან გამომდინარე, ვთქვათ, იმ ადამიანებს, რომელსაც უყვართ ამის აღმოჩენა, ვთქვათ, დათვალიერება, გაგება, ესეთი დამთვალიერებელი ყავს ჩემს ნამუშევრებს აქაც და საზღვარგარეთაც. Rusudan Petviashvili ამჯერად თბილისის სახელოსნოში მუშაობს, მის ჯერჯერობით უსათაურო ახალ სერიას ჟენევაში, გაზაფხულზე კი პარიზში ნახავენ.